კომპანიამ ნენა დაიწყო ასე აქტიურობები ბაზარზე და ჩვენ თავაზობთ ფერმერებს სასოფლო სამეურნეო გამოფენაზე მოსულებს და ყველა დაინტერესებულ პირს ჩვენ პროდუქციას თქვენ ნახეთ დღის მანძილზე რამხელა დაინტერესება აქვს რამდენი ხალხი მოდის რამდენი გვეკითხება ყველა პრაქტიკულად უკვე გვიცნობს ყველასთვის დიდ ინტერესს წარმოადგენს ის პროდუქცია რაც შემოგვაქვს და ეხლა მე მოკლედ აგიხსნით ის რასაც მაგალითად ჩვენ დღესდღეობით გთავაზობ და ის რა ჩვენ ბრენდს წარმოადგენთ ნუ ვალენტე უკვე ყველა მიცის და ეს კონსტრუქციული გადაწყვეტილებები არის და ეს არის საუკეთესო ფანტასტიკური ხარისხი არის და საუკეთესო შედეგი ვისაც უნდა მიიღოს რომ ბაღი გააშენოს უნდა გააკეთოს კონსტრუქციით წვეთოვანი ჩვენ გვაქვს სოფლიო გიგანტი კომპანიის რეულისის წარმომადგენლობა რომელიც 15 ქარხანას უწყობს სოფლიოში და ერთ-ერთი ლიდერია ტექნოლოგიებში და რაოდენობაში და ხარისხში მას პრაქტიკულად კონკურენტი თითქმის არ აყავს და ჩვენ თავაზობთ ასევე ჩვენს დაინტერესებულ ფერმერებს ვისაც უნდა წვეთოვანი გააკეთოს რომ პროექტირება იქნება ისრაელში ამ კონკრეტული პროექტის გაშენება რაც მას დაჭერდება კულტურების მიხედვით დააპროექტებენ და ყველა დეტალი ეს იქნება წვეთოვანი მილი ფილტრი თუ ყველა სხვა აგრეგატი ყველაფერი ჩამო ისრაელიდან ფასით ეხლა ყველას რა შეეშინდეს ფასი ბაზარზე თითქმის იდენტური არის და ჩვენ კონკურენტული ფასები გვაქვს და ამ ფასებთან მიმართებაში ყველანი კმაყოფილები დარჩებით და პროექტებს ნახავთ ენერგიები ჩვენ გვაქვს საუკეთესო ენერგიები ევროპაში რაც კი არის სანზი ბატისტინი იტალიანი ჰოლანდიელი ფლორენი ყველაზე საუკეთესო ენერგიების ჩამოტანა შეგვიძლია ჩვენ გვაქვს ექსკლუზიური ფასები და ყველა შეგიძლია სადოთ ცალსავკე დაკავშირება ჩვენ მათი პარტნიორები ვართ საქართველოსში ჩვენ გვაქვს დილერის ფასები ჩვენაი ხარის და გარანტირებულ ტრანსპორტირებას ჩამოტანას და მომსახურებას მე მაინც გირჩევდით რომ არც ადოთ ამ რისკთან დაკავშირებით წასვლა. ჩვენ ამას ყველაფერს ჩვენ თვითონ გაგიკეთებთ. ჩვენ უამრავი სხვა პროდუქცია გვაქვს წარმოდგენილი ახლა გამოფენაზე და აი ფანტასტიკური ხარისხი გვაქვს სასუქებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ დავამყარეთ კონტაქტი კომპანია ლეასთან, ეს არის იტალიური სასუქების ერთ-ერთი საუკეთესო წარმოებელი, მას აქვს ექსკლუზიური ხაზები ბევრ პროდუქტზე და ისეთი პროდუქტი აქვს მაგალითად როგორც არის ევოლი თუ ვინმე მსხლის ბაღია განსაკუთრებით და ხეხილის ბაღი აქვს მის გარეშე პრაქტიკულად ხარისხენი მოსავლის მიღება შეუძლებელია ეს გარანტირებულად მოგცემს საშუალებას მაღალი ხარისხის პროდუქტი მიიღოთ ანალოგიურია ბიოწარმოებებისათვის სპეციალური ხაზები სასუქების მათი ყვებავები მოკლედ ლეა არის ფანტასტიკური ხარისხი თუ გნებავთ რომ მაღალი ხარისხის ხილი მოიყვანოთ და პოსტნეული მოიყვანოთ, წადეთ ლეა და თქვენ ნახავთ რომ მსგავსი ბაზარზე პრაქტიკულად შეიძლება ვერც მოიცილოთ. ჩვენ გვაქვს საუკეთესო იტალიური წარმოების პროდუქტები, როგორიც არის შემაფქვეველი სარეველებისგან გამწმენდი, ეს არის საე და სალფი. Ну, როგორ გითხრათ, ეხლა მაგის წარმოებელი ბევრი არის სოფლიოში. იტალიაში ძალიან ბევრია, მაგრამ მე გეტყვით რომ ეს არის საუკეთესო. იტალია არის ხეხილში საუკეთესო სოფლიოში და საე და სალფი იტალიაში არიან საუკეთესოები. 1000 დახმარება არის სახელმწიფო ბევრ დახმარებას მიიღება ფერმერებს. აგრეგატებით ჩვენ შეგვიძლია 40%-ით გაგიაფოთ გრანტის საშუალებით და პრაქტიკულად კონკურენტული გახადო იმ დაბალი, ასე ვთქვათ, ხარისხის და საერთო ხარისხის მესამე ქვეყნებიდან შემოტანილი აგრეგატების, რომელსაც ფერმერი რატომღაც იაფად ყიდულობს და შემდგომ მისი ექსპლუატაცია უფრო ძვირი უჯდება, ამ გრანტით ჩვენ საუკეთესო ხარისხის იტალიურ აგროტექნიკას გაგიიაფებთ და თქვენ მიიღებთ აგროტექნიკას ძალიან კონკურენტულ ფასად. მე ყველას მოგიწოდებთ, აი ეს სიკეთეები, რაც სახელმწიფო დღესდღეობით სოფლის მეურნეობაში ფერმერებს და ყველა დაინტერესებულს ეხმარება, რომ ფული ჩადოს სოფლის მეურნეობაში, ყველას მოგიწოდებთ, უბრძანდეთ ჩვენთან ოფისში, მიიღებთ კვალიფიციურ კონსულტაციას და ყველა ასე ვთქვათ, ჩვენ პროდუქტთან დაკავშირებით მის კონკურენტულ უპირატესობებზე და საბოლოო ჯამში კომერციული ბაღების გაშენებაზე ჩვენ გთავაზობთ როგორც ტექნიკურ მხარდაჭერას, ისე საკონსულტაციო
მოკლედ ჩვენი ოფისის თავი დანიშნულება არის, რომ ყველა დაინტერესებულ ფერმერს მაქსიმალურად დაეხმაროთ და მივცეთ სოფლიოს მოწინავე ტექნიკები და ტექნოლოგიები.